ძალიან დევა გადაცემაც ვიფოსთ ელემაყურებლებო, ძალიან საინტერესო ნამუშევრები არის ჩვენ სტუდიაში, როგორც ალბათ თქვენ ხედავთ და შესაბამისად უნდა წარმოგიდგინოთ აი ამ ნამუშევრების ავტორი თეამ ჭედლიძე, მხატვარი. მოგესალმებით ჩვენ სტუდიაში. მოგესალმებით. მოგესალმებისთვის. დიდი მადლობა ნამუშევრებისთვის, ნაწილი რომელიც წარმოადგენთ ჩვენ სტუდიაში. მცირე გამოფენა მოვაწყვეთ ერთგვარი თქვენი შემოქმედების. პირველ რიგში დავიწყებთ უშუალოდ ინტერესით, აი ამ თოჯინები, ზოგადად დეკორატიული ნივთების მიმართ ინტერესით, რამდენი ხანია რაც დაინტერესდით და შეიძლება იცით რა, ეს ბავშვობიდან იწყებოდა, საერთოდ ხატვა არ ვიცი. პირველად რო ავიღე ფანქარი, იმის მერე არ გამიშვია ხელი. თავიდანვე უკვე დაგეგმილი მქონდა რომ ხატვარი გავხდარიყავი. პარალელურად კარგად ძალიან მისიდა საერთოდ ხელნაკეთი ნამუშევრები ჩემი ძალიან მაინტერესებს და სულ ვაკეთებდი ხოლმე ახალ ბისერით ხან რაღაც სამკაულებს, ნაკარგობებს და თოჯინებსაც, ანუ მასწავლებელთანაც კი დავდიოდ ნაჭრის თოჯინების კერვაც ვისწავლე და მაგრამ თეკა არის მაინც სხვა სპეციფიკა. თეკა ახალია ჩემთვის, სადღაც 2011 წლიდან 5 წელია რაც. და ეს ღაბრის პერსონაჟების გასაცხლების იდეა როგორ მოვიდა? აი გელდა კრავს ხედავ ხო? თუ არ მეშლება? კი, კი, ნამდვილად. პირველ რიგში რაც ყველაზე მეტად პერსონაჟები მიყვარს მულტფილმიდან, ზღაპრიდან, საყვარელი წიგნებიდან, ასტერიქსის პრინცესები, კარლსონი აქ არ მყავს წამოყვანილი პატარა უფლისწული. და ესეთი რაღაცები რაც მიყვარს იმას ვაკმნიდი და მე გამოჩნდა რომ ეს ხუებსაც ძალიან მოსწონთ და წამოვიდა შეკვეთები ინტერესი მე უკვე სხვა ადამიანებს თავისი ბავშვობის საყვარელი პერსონაჟები ვინც უნდა და ისინიც გავაკეთე და ესეთი თანამშრომლობით ახალი პერსონაჟები შემოვიდა ჩემს შემოქმედებაში. გამოფენებს რაც შეხება თუ იღებ მონაწილეობას, თეა საინტერესოა თუ გაქვს პერსონალური გამოფენა ხო? პერსონალურისთვის ვემზადები, მაგრამ ნელ-ნელა როვაკეთებ რაღაც არაჩვეულებრივს მიდის ხოლმე, მაგრამ მაგ იმ ადამიანებთან ურთიერთობა ვისთანაც მიდის ეს ნამუშევარი და შეთანხმებულები ვართ აი პერსონალურ გამოფენასთვის აუცილებლად მათხოვებენ როებში. და გამოფენებში ყოველთვის ვიღებ ფაქტიურად მონაწილეობას არტგომის შოპის გამოფენებში ან ფესტივალებში. ეს მშრალი თექის გამზადება თუ? მშრალი თექა. მშრალი თექაზე მუშაობ. აი მუშაობის სპეციფიკაზე რომ გითხრა, მაშინ ვახსენებ უკვე და ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ძალიან რთული არის თექაზე მუშაობა და თავის სპეციფიკა აქვს. თქვენ როგორ მუშაობთ ხოლმე ამის შესახებ რომ გითხრათ? ჩემთვის არ არის რთული. ჩემით ვისწავლე აბსოლუტურად არ მქონია არანაირი შეხება. იმდენად დიდი სურვილი გამიჩნდა, ავიღე ნემსი და მატყლი და დავიწყე მუშაობა. და თეს აღებავები რით იღებავ ამ ფერებს როგორ იღებ? ეს უკვე მზას ვყიდულობ. არის მირინოსის და ქართული თექის მატყლი და ორივეს შესაბამისად როგორ უხდება? ამას ყველაფერს აქვს უფრო დეკორატიული დატვირთვა ვიდრე სათამაშო, ხომ? დიახ, უფრო დეკორატიულია. და მხატვრობის კუთხით ახლა რაც თეკაზე დაიწყეთ მუშაობა მას შემდეგ ფეწერას უბრუნდები პერიოდულად მაინც. იცით რა, ყველას იმედი აქვს ჩემახლობლებს რომ როდეს მე დაუბრუნდები, მაგრამ ჯერჯერობით თეკაში ძალიან სიამოვნებს, აი ხატავ კიდეც ნახატებს. და ასე ეს ფეწერული ნამუშევრები უკვე ამ შემთხვევაში თეკაში თოცხდება. დიახ, დიახ, ასე გამოდის. რაღაც ესეთი ერთგვარი პერიოდია ალბათ ეს თქვენ შემოქმედებაში, შეიძლება როდესაც უკვე შემოქმედებითაც მინელდება, მე რაღაც ახალი დაიწყოს ახალი. შეიძლება, აი ხატავ თეკით ამჟამად. აი იდეები როგორ ჩდება ხოლმე? გარდა იმისა, რომ სხვადასხვა ზღაპრის პერსონაჟები არის შექმნილი, გარდა ამისა კიდე როგორ მოდის ხოლმე იდეები კონკრეტულ ნამუშევრებს? აი ბუნებიდან მაგალითად ძალიან მომწონდა კაქტუსი და მინდოდა რომ თეკაში გამეკეთებინათ. ბევრი ვარიაციაში ახლა ყველა ვერ წამოვიღე, მაგრამ სხვადასხვა ჯიშის კაქტუსები მაგ გაკეთებული. მოკლედ, ჩვენ მართლა ძალიან მოგვეწონა ეს ყველაფერი. ფიქრობ, რომ თქვენი პერსონალური გამოფენა როდესაც გაკეთება მაყურებელსაც და ნამთვალიერებელს ძალიან მოეწონება და რა ვიცი, ჩვენ გვინდა რომ თქვენ წარმატებები გისურვოთ თქვენ საქმეში. სამალო გეგმების შესახებ რომ გითხრათ, გარდა იმისა რომ გამოფენის მოწყობას აპირებთ, კიდე ხო არ გეკმოთ რა იმის ეს ან გასვლას მაგალითად. შემოდგომისთვის აქტიურად ახლა უნდა დავიწყო მუშაობა ეს ქართული ხელოვნების ასოციაცია, ქართული ტრადიციული ხელოვნების ამ აკეთებს სამიც. იქნება სხვადასხვა ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას შემოდგომაზე და იმისთვის მჭირდება რომ მეტი ნამუშევარი მქონდეს. თან შემოდგომისთვის მექნება გაცილებით ბევრი.
ვარაპირებთ რომ უკვე თქვენი ცოდნა თუნდაც ახალთაობას გაუზიაროთ ნახატებზე სურვილი არის ძალიან თემის მაგრამ აი სახელოსნო სახში მაქვს მოწყობილი შესაძლებლობა არ მაქვს მაგრამ იმდენად ბევრს უნდა რომ ფიქრობ უკვე რაღაცნაირად მო და რა დრო ჭირდებათ აი თუნდაც აი პატარა უფლისწული რაღაც ხედავთ დიდი დრო არ უნდა აი როდესაც პირველად ვამზადებ აი პატარა უფლისწული მაქვს 4 ვარიანტში სულ სხვადასხვანაირი პერსონაჟები გააკეთებული გამეორება უფრო ადვილი იქნება და როცა პირველად ვაკეთებ მეტი დრო სადღაც 5 საათი რომ გადავაბა ну რამდენიმე დღე ვაკეთე. და თია მხოლოდ ამ საქმით ხარ დაინტერესებული თუ კიდე მუშაობს სადმე და პარალელურად ხდება ეს ყველაფერი? პარალელურად კი. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უფრო რთულია ხოლმე საერთოდ როდესაც ორ საათს ერთმანეთს დაკეთებ. ხო, გრაფიკი მაქვს, ამხრივ არ ვარ შეზღუდული. თია, სად ხდება რეალიზება შენი ნამუშევრების? ან თუ შეუძლია ვინმეს რომ სოციალურ ქსელში მას დაათვალიეროს? ძირითადად შეკვეთებს ინტერნეტის, Facebook-ის გვერდის საშუალებით ვიღებ, იქ პოულობ. და რაღაც დიდია ინტერესი. ძალიან, ну, ცირე წრი არის, მაგრამ არის ინტერესი მაინც. Ну, სოციალური ქსელი და საერთოდ ინტერნეტ სივრცე ყველაზე კარგი საშუალება არის იმისათვის, რომ დამთვალიერებელს მიაწოდოთ თქვენი ნამუშევრები, ისინი დაინტერესდნენ, შემდეგ თუნდაც შეიძინონ ეს ყველაფერი და მე ვფიქრობ, რომ თქვენ ამბილად დიდი წარმატება გელოდებათ, მით უმეტეს თქვით რომ 2011 წელს დაიწყეთ. და ხელნაკეთი ინტერესი უკვე ძალიან პოპულარული გახდა. და ახლა ინტერნეტი გამოფენა ეწყო, გამოფენა ბაზრობები, რომ ვიღებთ მონაწილეობას და იქაც ხდება კაგეთა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თქვენ მაინც თქვენი გამორჩეული ნიშა გაქვთ, რომელიც განსხვავებს სხვებისგან. დიახ, აი დააკვირდით, ძირითადად ყველას არ აქვს სახე. ანუ ეს განსხვავებული სტილი ასეთი ჩვენ წინაპრებსაც თოჯინებს თუ გაიხსენეთ არ ქონდათ სახე ან ოდნავ ქონდათ ეროვნული სამუშო გამოწყობი თოჯინებს გულისხმობთ დიახ რომ ეს და ამის აზრი იმაში მდგომარეობს რომ ადამიანი ვინც იღებს ამ თოჯინას რომ ხედავს თავის ფანტაზიით განწყობიდან გამომდინარე უხარია თუ სევდიანია თოჯინაში თვითონ ხედავს სახეს. თია, გამორჩეული ნამუშევარი ხო არ გაქვს რომელიმე რომელიც ძალიან ყველაზე მეტად როგიყვარს? კი, მაქვს ისეთი ნამუშევარი რომელიც გავაკეთე და ჩემთავს ვაჩუქე და ნუ სახში. სტუდიაში ხო არის ახლა ამ შემთხვევაში? ეს ხაპრების გმირები არიან თუ? იცით რა, არა, ერთი ფანტაზიით დახატული ნახატი, თექის ნახატი არის გოგონაც ისატყოს ფთებით. მზეანათებს გულიდან. ეს ძალიან მომასია. წარმოვიდგენია უკვე რომ. დიახ, ეს ჩემი სიმბოლოც არის. თია, მაინტერესებს უფრო მეტად კომფორტულად როდის გრძნობ თავს, როდესაც თეკაზე მუშაობ თუ მხატვრობის დროს, ფერწერის დროს. იცით, თუ თანაბრად არის ეს გადამწილება. თანაბრად არის, მაგრამ აი რატომ მოხდა? რაღაც კრიზისი დამემართა, ხატავდი ძალიან ბედნიერი ვიყავ, მაგრამ რო დავამთავრე უკვე სასწავლებელი და დამიგროვდა ძალიან ბევრი ნამუშევრები. ძალიან ბევრი გავაჩუქე, მაგრამ მაინც სავსეა საწყობი და დავინახე რომ აი პრინციპში არავის არ სჭირდება ნახატი როგორც ასეთი, არ არის მოთხოვნა. და ამიტომ რაღაცნაირად ჩავიკეთე, ჩავიკეთე შევეში ამ საქმეს. ამ დროს თან ვიტანჯებოდი, თან მინდოდა, თან ჩემთვის რაღაცნაირად კეტა. კომერციული კუთხით ეს უფრო მომგებიანი ამ ეტაპზე. ასე გამოდის რომ ამეთ უფრო აქვს მოთხოვნა. სიამოვნებასაც იღებ როგორც ხელოვანი მუშაობის პროცესში და ამ ყველაფერთან ერთად გარკვეულწილად შემოსავალიც არის, რომ მომდენ თუნდაც შეიძინო მასალა და ამაზე არ იყო დამოკიდებული, რომ რა თქმა უნდა, ძალიან გვახარებს ერთად. თავისთავად აფინანსებს. თვითონ ნამუშევარ, თოჯინე თავისთავად აფინანსებს. მოკლედ, თეა, ჩვენ კიდევ ერთხელ გისურვებთ თქვენ წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად გადაცემაში სტუმრად. უახლოეს მომავალში თქვენს პერსონალურ გამოფენას საცდელობდით, ისევე როგორც წინა ბლოკის სტუმრებს.